ომიდან დაახლოებით იყო უკვე 10 წელი დაახლოებით გასული, უკვე სიძულვილი იყო, კი სტერეოტიპები იყო, ჰიპერბოლიზებული ამბები იყო, მაგრამ უკვე ხუმრობები წავიდა მათ შორის. და ერთ-ერთი კაცი, რომელიც გარდაიცვალა, აფხაზი მებრძოლი, ჩამოვიყვანეთ აქ, ჩამოვიდა თვითონ უნდოდა საუბარი ჩვენთან და ვაჟკაცი კაცი ძალიან და ამან მითხრა, რომ მე მხოლოდ მებრძოლებს დაველაპარაკებიო რა, აი მე მშვიდობიანი არ, მებრძოლებს უნდა ველაპარაკო, ჩვენ სხვა ხალხი ვართ. და ნაბრძოლი ბიჭები შევკრიბეთ. ხო და ამ მოყვა ერთი ამბავი, რომ მეო მეგუთნისო გორგასალიო და მომეცითო ეს გორგასალიო. და დააყენეთო საკეთო. გორგასალი რატო გაცო ჩვენ გვესროდიო და ეს ბიჭები ევნებიან. ხო და ამან უთხრა არაო, ე მოგიყვებით ერთ ამბავსო, დავალება მივიღეო გუმისთის ნაპირას მეორე მხარეს, რომ აი ეს ნურსის ჭურვები, ნურსი არის ეს ისეთი ჭურვი, რომ ისვრიან და მერე შენ აქედან მართავ მას, სად და რას მოხდება. ნურსის ჭურვები უნდა მიიტანო ამა და ამ ადგილასო და უფროსმა მითხრაო, აი ასე გახვალ, ასე გახვალ, აი აქ მიხვალ, აი აქ არის ეს პუნქტი, ჩვენები მანდ არიან. და ერთ ჯარისკაცი მომეცითო და რაღაც ეს სატვირთო მანქანა რა ვიცი რამდენად შეავსო, ნუ რაც საჭირო იყო, წავიღეო და რომ მოვტრიალდიო, ესე იგი, პირველიდან 2 საათამდე სადილობდნენ ერთი მხარე და მეორე მხარე დაახლოებით. შუა დღით აცვლიდნენ ერთმანეთს. და სადილობენო და დაუძახეო ეხლა რუსულად მიდის საუბარი. ნუ რебята говорит, принесли, говорит, это самое нурсовский вот эти снаряды. давайте выходим. Не подожди, говорит, ჭამთო ჩვენ იმათ მითხრა. ანუ что вы რაღაცა, აუ ეხლა ახლოს ვარ ძამ ფრონტთან, რაღაცა ისროლონ რაღაცა და მე და იმ ჯარისკაცმა დავიწყეთო გადმოტვირთვა. ხო და გადმოტვირთეთო. აბა თქვენ იცით, ჩვენ წავედითო და დაბრუნდი უკანო და უთხარი შესრულებულია დავალებაო და ხო და ო ყოჩაღ მალადეს, კარგია და ეს ამ შემთხვევაში რეკავს ტელეფონი. ის შტაბის უფროსი რეკავს. სადაც ესენი იყვნენ. ხო და რომ არაფერი არ მოუტანიათ. როგორ არ მოუტანიათ კაცო, აგერ ჯარისკაცს ხო მივიტანეთ, კი რას გვიცხერს ეს ხო ვესაუბრეთ იმა, კი ვესაუბრეთ. აბა მაჩვენე სად რა გზით წაიყვანე, მუთხარი ასეო, ასეო და აი აგერო, ხო მითხარიო? გახედეს, ესო ქართველების შტაბია ბიჭო. ესო ქართველების შტაბია, ქართველებს მივიტანეო. თან ეს სოხუმელი ბიჭი იყო. იქაც სოხუმელები იყვნენ. სოხუმელები ხშირად რუსულად ლაპარაკობენ, ამან რომ დაუძახა, ე რებიატა там დავაյტე ბისტრა. იმათ იფიქრეს ეს აფხაზები არიან და აი იმათ დაგვანებე თავი გვაჭამე რაღაცები ერთ მეორე და მოკლედო მე მერჩივნაო მიწა გამსკვდარიყო და ჩავეტანეო და გავიქეციო, სიკვდილი მინდაო რა. ხო და წამოვიღებ იმას სანამ ისინი ჭამენ. ხო და ჯარისკაცს შეეშინდაო ჯერ რომ, მაგრამ მერე არ დამტოვაო და დაჯდაო ის და მივედითო ნახევარი შეტანილი აქვთო. რებიატა მე აშიბლის აქ ნახევარი სხვაგანაა, იქ ჭირსო რაღაცაო და ეს დავყარეთო ნახევარი წამოვიდ, მაგრამ ნახევარი ხომ მერე თქვენ რო გვესროდითო რო გჟუჟავდითო, ის ჩემ მოტანილი ისინი იყო და ჭურვებიო და აუცილებლად ჩემი ის დააყენეთო რომ გორგასალი მომცეთ.